მადლობას კიდევ მოგახსენებთ ბატონო თენგიზ. მე მინდა აი შევეხო სულ ცოტა მომენტს წარსულიდან, თუმცა ის არ არის წარსული ჩვენთვის. მე ახლა ადრე ვიყავი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პრორექტორი 93-დან 2005 წლამდე. მერე ვარ კათედრის გამგე პროფესორი და მინდა გითხრათ, რომ როცა წლების ფაქტურად საუკუნე რუსეთი ამზადებდა აფხაზებს ქართველების წინააღმდეგ, ნუ ამას ბევრი ამხედრებდა, ნუ ბევრი ადამიანი შეიწერა, მათ შორის წერილებს წერდა დიდებული წმინდა ჩვენი პატრიარქი ამბროსი ხელაია, ბევრი სხვა, სხვათა შორის ასევე სვეტლანა ჩერვონაიამ თავის წერილში აფხაზია მოსკომიჩისკა ვანდეია აღნიშნავს ის ქალბატონი უხეშად რომ ვთქვა დაქირაებული იყო რუსების მიერ, მათ შორის ლუკიანოვი, რომელიც იყო არძიბას იდეოლოგი, მაგრამ მერე იმან რომ ნახა ეს სიტუაცია ყველაფერი, ეტყობა გადახარჩა, ტრანსფორმაცია მოხდა და დაწერა იქ როგორ ამზადებდნენ რუსები აფხაზებს ჩვენ წინააღმდეგ. აი ზუსტად როცა 79 წელს კოსიგინის ხელმოწერით ესე იგი დაარსდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მეოთხე ამიერკავკასიაში და მეორე საქართველოში, ზოგიერთ პროფესორს არ ახსოვს, რომ საქართველოში 90 წლამდე იყო არა ერთი უნივერსიტეტი დედა, არამედ ორი იყო. აი მაშინ მოხდა ის, რომ თბილისმა, როგორც ყოველთვის, აფხაზეთის ქართველების ხარჯზე, ესე იგი აფხაზების, რა თქმა უნდა, მოთხოვნით, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი კოსიგინის ხელმოწერით გადაარქვა და გახდა აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი. შემდგომში, როცა უკვე გარკვეული მიზეზების გამო, ესე იგი გაძლიერდა აიდგილარა და მათ შორის აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე 86-87 წლებში, აი თქვენ გაიხსენებთ, დიდებული სულნათი ბერაბ კოსტავა რომ ციხიდან გამოვიდა, ეს კრისტალური კაცი 88 წელს. ამ წელს უკვე რადგანაც კოსტავა ეტყობა რუსეთის, უტყობა არა, ზუსტად რუსეთის უშიშროება ძლიერი იყო და მე მგონი სამწუხაროდ დღემდე ძლიერია. იმან იცოდა რომ კოსტავასნაირი ლიდერები უკვე გარკვეულწილად ეცდებიან დაალაგონ ეს ეროვნული მოძრაობა და გამაერთიანებელი. დიახ, ამიტომ აფხაზეთში გაძლიერდა აიდგილარა და აიდგილარას ახალგაზრდები გვივარდებოდნენ ჩვენ ლექციებზე ქართულ ენაზე რომ მიდიოდა ჩვეულებრივი სალექციო მასალა და გვიშლიდნენ ხელს. ამით და ბევრი სხვა რაღაცით, მთავარია ლიხნის ხელმოწერაც, ეს იყო 89 წლის 18 მარტს, ესე იგი აფხაზეთის ყველა ნომენკლატურამ, რა თქმა უნდა, აფხაზ ეროვნებისა, ზოგიერთი მგონი სომეხიც იყო, ხელი მოაწერეს ლიხნის წერილს ბორის ადლეიბა პირველ მდივანმა, სამწუხაროდ აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა, ჩემმა კოლეგამ ალეკო გვარამიამ და ბევრი სხვა რაღაცის გამო აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და პროფესორ-მასწავლებლები ჩვენ გამოვედით 4 აპრილს ამ უნივერსიტეტის იმიდან და წერეთლის ქუჩა ახლა სხვა ქვია, რა თქმა უნდა, წერეთლის ქუჩაზე იყო ადმინისტრაციული კორპუსი, იქ დაიწყო ესე იგი ფაქტურად შიმშილობა. შესაბამისად, მანამდე აი ეს მოხდა, ბატონ მერაბი ატარებდა ლესელიძეს, ეს ახლა უკვე სხვა ქვია ალბათ, კახა უფრო იცის, ლესელიძე, საზღვარი ფსოუზე რუსეთ-საქართველოს საზღვარი. აი იქ მოსწრეც ვიყავი მე და უკანა გზაზე დაესხნენ თავს, ესე იგი სუბტროპიკული მეურნეობის ინსტიტუტი, ერთ-ერთი იყო ქართული კერა აფხაზეთში, რომელიც შემდგომში სააკაშვილმა და დღევანდელმა ხელისუფლებამ ნელ-ნელად ფაქტურად გაანადგურეს ერთი ფაკულტეტის სახით. შეიწოვეს. ხო, ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მგონი 80 სტუდენტი ყავს და ასე შემდეგ და ქართული კერა იყო აფხაზეთში ერთ-ერთი მთავარი, მე რომ მკითხო. შესაბამისად, მერე მოხდა ის გარკვეულწილად მომენტები, დაარსდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალი 14 მაისს. ბატონი ნოდარ ჭითანავა იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მისმა პირველ მოადგილემ ქვილითაიამ ხელმოწერით, ოთარ ქვილითაიას ხელმოწერით. შემდგომში უკვე 15-16 ივლისს მოხდა. თავდასხმა. პირველ ქართულ სკოლაში იყო, ესე იგი, განთავსებული სოხუმის ფილიალის, იმ შემთხვევაში უკვე დაარსებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალის მიმღები კომისია და სასწრაფოდ რუსების ორგანიზებით და აფხაზური აიდგილარას ორგანიზებით იყო საკმაოდ ცხელი დილა. ამ შემთხვევაში ჩვენ როცა გავიგეთ, რომ დაესხა აფხაზების, ესე იგი, გარკვეულწილად, ნუ მაინც ვთქვათ ადამიანთა ისა, რომ არ ვთქვათ სხვანაირად, სადაც სასტიკად ნაცემი იყო ჩვენი, ესე იგი, აი მიმღები კომისია, დიდებული კაცი კარლოს შამათავას ჩაარტყეს არმატურა, ფაქტიურად ის მერე აქ თბილისში უკვე გარდაიცვალა ამის გამო. ცოცხალ მკვდარი. ცოცხალ მკვდარი, კიდევ სხვები, ასე შემდეგ. და მერე ჩვენ რომ დილით მოვედით, უკვე წითელი ბერეტები ეს რუსები იდგნენ. შესაბამისად მერე მოხდა შეტაკება ჩვენზე თავდასხმა რუსთაველის კინოთეატრში, სადაც ფაქტიურად მოკლეს დიდებული ქართველი აფხაზეთიდან ალბათ ბოლო აი ამ ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, თუ არ ვიტყვი რომ პირდაპირ ლიდერი, ვოვა ბეკუა, რომელიც ლაპარაკობდა ყველაზე მშვიდობიანი პოლიტიკოსი იყო. როცა მახსოვს არა მარტო აფხაზეთი, ალბათ საქართველოში, მთელ საქართველოში. 88 წელს მგონი 3 დეკემბერი იყო მიტინგი სუბტროპიკული მეურნეობის ისის, რომელიც იყო რა თქმა უნდა ქართველების ისა, ერთ-ერთი ისა. იქ ვოვამ თქვა, მიუხედავად ყველაფრისა, იქ ჭავჭავაძე იყო ჩამოსული სხვები, ჩვენ მიუხედავად ყველაფრისა მოვძებნით გზას აფხაზების გულებისკენ. ეს მერაბ პოსავას სიტყვებია, მაგრამ პერაფრაზე მოახდინა. კი ბატონო. ნუ მე და ამას პალბამ ჩაარტყა არმატურა, რა თქმა უნდა, დავალებს და გარდაიცვალა. შემდეგ ჩვენზე, რომელიც ვიყავით ჩვეულებრივი პერანგები, სიცხე იყო, აფხაზები უმრავლესობა და რუსები ნაწილი იყვნენ ფაქტიურად კოსტუმებში და სადაც ჰქონდა იარაღები, არმატურები, ნუ ერთი სიტყვით ბევრი ჩვენი ახალგაზრდა იქ ცემეს, ზოგიერთი ძალიან მაგრად. შესაბამისად, მერე წამოვიდა თქვენ რომ ბრძანეთ ის სამეგრელოდან და ზუგდიდში ცენტრი იყო, დაარბიეს ისინი, ბატონო თემო მახსოვს რა, სანადირო თოფები, ისინი წყალბე ეგეთი რაღაც არ მინახავს. და მერაბ კოსტავასნაირი კრისტალური პიროვნება რომ არ ყოფილიყო ეგ გენოციდი მოხდა. ის ალბათ ნახევარი მილიონი, არა მარტო სამეგრელო. ერთსაც ვიტყვი, გივი ლომინაძე მიყვებოდა შინაგან საქმეთა, გივისთან ახლოს ვიყავი და რას მიყვებოდა? შატალინი რო იყო შინაგან საქმეთა, მაგის ვერტფრენით აუფრინდითო რა. ახლა ის აკონტროლებდა, იმიტომ რომ ინფორმაცია გადმოიცა, კაცო, ორი დღის გამო იქა ვართ რა სულ. და ნუ ახლა გროვდება ესა სამეგრელოს ნაკრები კეთდება ვენდეტის ნიშნით რა. პირდაპირ აი სისხლი ახლა და ეს უნდა დაიძრას და დაიძრა კიდევაც და რო აუფრინდითო რა, ერთად ვიჯექითო რა და გადმოხედაო და შეშინდაო მინისტრ კაცო, ლომი, საბჭოთა კავშირის შინაგან და იცი რა თქვა, რუსულად ვიტყვი, я не рискну мои войска направить против них. ანუ მე ვერ გავრისკავო, რომ ჩემი შინაგან საქმე ძალი ამათ დავაჯახო. ძალიან სისხლის ზღვა იქნებოდა. ამას რო კაცი დაარეგულირებს და მერე რო ომს რო დაიწყებს დიდი პოლიტიკოსები, მე მგონი ახლა გასაგებია. და რატომ მომყავს მე? მაშინ მერე მოხდა ის ამბავი, რომ ეს შეჩერდა, ეს სწორია, გონივრული თორემ სისხლი დაეღვრებოდა ორივე მხრიდან და თან საბოლოოდ დავკარგავდეთ ბატონო. და აი რუსი ყველაზე მეტად მოიგებდა ამ აფხაზების და ქართველების სისხლის ზღვაში, მაგრამ რუსეთის უშიშროებამ სწორად განსაზღვრა. ანუ თუ ჩვენ გვინდა აფხაზეთი მოვწყვიტოთ საქართველოს, მანამდე უნდა თადარიგი დავიჭიროთ და სამეგრელო მოვწყვიტოთ. აუცილებლად. ამიტომ თავისი ემისრების, რომელიც ყავდა უკვე ბატონი ნუ ახლა ჯაბა, ეს სიგუა, შემსრულებლები, ნა ლიუბოი ვკუს რუსები ეგზეკუცია გაუკეთეს სამეგრელოს სამწუხაროდ მხედრიონის მიერ და არა მარტო მხედრიონი, მაგათ ნუ დავაბრალეთ, მარტო გვარდიაც აკეთებდა მაგათ. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ბრალდება დომინანტი მხედრიონი იყო. და შესაბამისად შემდგომში მოხდა ის, რომ მართლაც გათიშეს მოწყვიტეს რა, ხერხემალში გადატეხეს ქვეყანა. მერე უფრო შედარებით იოლად. რუსეთმა, ესე იგი, მოაწყო აფხაზეთში ქართველების გენოციდი და რუსეთ-საქართველოს ომში აფხაზეთში 13 თვე და 13 დღე ადგილობრივმა და ბევრმა პატრიოტმა ჩამოსულმა ვიბრძოლეთ, მაგრამ ნუ ახლა რუსეთის როცა ლებედი თავისი ბატალიონები და სხვა იყო, რას უთანასწორო ბრძოლა. და მე რატომ მომყავს ეს? პლუს კავკასია, ეს ბეირუთელი სომხები, ჩრდილო კავკასია აგვიმხედრეს სულ. აი შედარებით ბატონო თენგიზ, აი შეიძლება ეს ზოგიერთს აქ არ მოეწონოს თბილისში, მაგრამ არა, თქვი, სიმართლე აფხაზეთელი კაცი ვარ და მე სუნთქავ საქართველოს დანახული აფხაზეთიდან. მე ჯერ აფხაზეთი სუნთქავ. ადრეც ცხადია ახლა მოსკოვი ყველაფერს ამას არეგულირებდა, მაგრამ ადრეც საქართველოს კომუნისტური პარტია აფხაზეთის ვთქვათ რეგიონში საკადრო პოლიტიკას არასწორად ატარებდა. განსაკუთრებით ადგილობრივი ქართველების ხარჯზე. ესე იგი, რაღაცა მოიფიქრეს, რომ არ იყოს დღეს რომ საუბრობენ, არ იყოს ბუნტი, არ იყოს ომი, იყოს მშვიდობა, აფხაზებს დავუთმოთ. პირველი კაცი აფხაზი უნდა იყოს, საწყობის გამგე აფხაზი, რექტორი აფხაზი, დირექტორი აფხაზი. ნუ კი, მოადგილე ქართველი პოლიტიკა იყო. მოადგილე ქართველი, რომელიც საქმეს აკეთებდა. და იყო ესეთი სიტუაციები, რომ ზოგიერთი, აი მაგალითად, გვარს არ დავასახელებ, ცნობილია. გაგრის რაიკომის პირველ მდივანი ბატონო თენგიზ წლების განმავლობაში იყო ერთ-ერთი თბილისელი კაცი. და იმ პერიოდში კათოლიკოსი სომხეთის იყო ესე იგი ვაზგენი, ოღონდ პირველი ალბათ ვაზგენი. რომელიც ახლა იჭკვიანი იყო, ის თავის პოლიტიკას აკეთებს ახლა, ხო იცით ახლა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. სომხურ პოლიტიკას. ის აძლევდა ფულს. და ადგილობრივი ქართველი, მათ შორის აი რაიკომის მდივანი. კვანტალიაზე არის ლაპარაკი. არა, სხვაგვარია, არ მინდა ახლა. კვანტალიანი გუნდრიბში იყო. და ყიდულობდნენ სომხებისთვის მიწას. კი ბატონო. მიწებს, ბოდიში. ომამდე გაგრაში სომეხი მეტი ცხოვრობდა, ვიდრე ქართველი და აფხაზი ერთად აღებული. კი. მოგესმით? კი. არ და საბჭოთა საქართველოს და საბჭოთა კავშირის მისი შესყიდვა იყო ურთულესი რაღაც. რა თქმა უნდა. ფულს აკეთებდნენ და იმ ფულიდან გაკეთებული 90% თბილისში მოდიოდა. ახლა ყველაზე აგრესიულად სხვათა შორის ჩვენ ბეირუთელი სომხები გვებრძოდნენ იქ ვიყავი. რატომ მომყავს ეს პოლიტიკის არასწორის გაგრძელება? ჩვენ ნუ ცნობილი ახლა შორს ვერ წავალ, გადმოვედი თბილისში, საბედნიეროდ გაგვიმართლა. ჩვენ იმ მომენტში ვიყავით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალი და დირექტორი ინიშნებოდა. და როინ მეტრეველი, რომელიც იყო რექტორი, დირექტორად დაგვინიშნა აფხაზეთის მკვიდრი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ოთარ ჟორდანია. კრისტალური კაცი. ახლოს ვიცნობდი. კრისტალური კაცი, ესეთი სუფთა კაცი. უიშვიათესი ადამიანი. ჩვენ მაგას სიყვარულით აფხაზეთის ექიმე თაყაიშვილს ვუძახით. და ამ კაცმა თავის გუნდთან ერთად გააკეთა. ეს ის პერიოდია, როცა აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე იყო ბატონი თამაზ ნადერიშვილი. ახლა ბატონ თამაზ ნადერიშვილს მე ცოტა განსხვავებული რაღაცა ქონდა ეკონომიკურ ნაწილში, არ მინდა ახლა, მაგრამ ის პოლიტიკური ლიდერი იყო და მაშინ აფხაზეთის ქართველობას პოლიტიკური ლიდერი ნადერიშვილი, საზოგადოებრივი ლიდერი ოთარ ჟორდანია. ანგარიშს გვიწერდნენ. შევარდნაძეს მაშინაც უნდოდა სოხუმის ფილიალი გადასულიყო ზუგდიდში და კვაჭანტირაძე რომ იყო განათლების მინისტრი, მე აც გასვენებულ ბოჩა კვარაცხელიას, აც გასვენებულ ჭურღულიას, მე და თემურ შენგელია ეს ცნობილი ეკონომისტი, თსუ-ს კადრის გამგე, ჩემი მეგობარი, ჩვენ გვითხრა, წადითო ზუგდიდშიო კაცო, იქ ახლა ურალისობა ეგ მეგრებია. ჩამოქვეითება იქნება. ანუ იქ მერე ჩამოლაბორანტება. იქ შერწყმა მოხდებოდა, უკვე არსებობდა ზუგდიდის ფილიალი და არ იქნებოდა ის შერწყმა ზუგდიდის ფილიალი, არ არის უნივერსიტეტი არ არის. პრობლემა იხსნებოდა. მაგრამ ჩვენ დავრჩით და გადავრჩით, იმიტომ რომ როინ იმ პერიოდში ძალიან სწორი პოზიცია იყო. ნადარიშვილი და ჟორდანია და უნივერსიტეტი და უმაღლესი საბჭო პოლიტიკურად ერთად მოქმედებდნენ და იყო პერიოდი ნადარიშვილი ვიცე-პრემიერიც იყო. გარკვეულ საკითხზე შევარდნაძეს უპირისპირდებოდით, აი მეხუთე პუნქტი რაღაც შემდეგ და ანგარიშს გვიწერდა. მოხდა ის, რომ სამწუხაროდ ბატონი თამაზი გარდაიცვალა. მოვიდა სააკაშვილი, რომელმაც ძალით მოხსნა ოთარ ჟორდანია. გახსოვს კი. და დაგვინიშნეს დაწყებული იქიდან სუფთა პარაშუტისტები. კი ბატონო. პიროვნებები, რომლებმაც არ იცოდნენ ახლა არ მინდა ულამაზესი კუთხეებიდან, ზოგი სამეგრელოდან, ზოგი იმერეთიდან. არა თავისი გუნდიდან რა. და ის გალბუ რომელიც არ იცოდა რომ გალში არის სოფელი კულანურხვა თუ იმაში ღარისგა არის იმაში გუდაუთაში. და ფაქტიურად ამათ აი ამ ფაქტიურად 21 წლის განმავლობაში დაქსაქსეს აფხაზეთის უმაღლეს, აი ესე იგი აფხაზეთის ინტელიგენცია. დღეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს როცა შლიან კულტურულად მიღივად რეჟიმში. აფხაზეთის რეფორმას უძახიან. აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს ახალგაზრდა თავმჯდომარე, რომლის მამა მოკლეს აფხაზებმა და რუსებმა, ხმას არ იღებს იმ კომისიის წევრია. რომელი აი ეს რეფორმების. ხმას არ იღებს იტალიაში კი ბატონო წავიდა გაისერნა პალერმოში იქით აქეთ. ახლა ხო აქ არის ბატონო თემურ. ახლა ალბათ ჩამოვიდა, არ ვიცი ჯერ 10 დღე. და ცნობილი ისტორიკოსი, რომელიც მართალია პარტიის ისტორიაში დაიცვა, მაგრამ თავი ნუ თვლის, რომ მაგარი ისტორიკოსი ვარ და ვერ ვკვები ყველაფერი ეროვნულ მოძრაობაში, ჯემალ გამაყარია. რამდენჯერმე მყავდა. სვამ ციცალ, სვამ ბოლომდე და ხმას არ იღებს. უნივერსიტეტი იღუპება. კი ბატონო. აი ესა მე შევადარე კი ბატონო. და ეს ალბათ იგივე სუფლიორებია, მაშინაც სუფლიორები იყო რუსეთის უშიშროებიდან, ეტყობა დღესაც აი სუფლიორებია.